სხვა მნიშვნელოვანი თემები მოსამართლეების საქმეთა სიმრავლის პრობლემაზე საუბრობენ. უზენაეს სასამართლოში ვაკანტური ადგილები პროცესის შეფერხებას იწვევს. პარლამენტი კი კანდიდატების მოსასმენად ემზადება. ოპოზიცია დანიშნების შეჩერებას მოითხოვს და მიშელის შეთანხმებით სპეკულირებს. მართველი გუნდის ოპონენტები დოკუმენტის სხვადასხვა ფორმულირებით წაკითხვას ცდილობენ, თუმცა ვერ აზუსტებენ კონკრეტულად სად წერია, რომ საკანონმდებლო ორგანომ კონსტიტუციით გათვალისწინებული ვალდებულება არ უნდა შეასრულოს. ვალდებულების შესრულებას მოითხოვს ქართული ეცნება ომბუდსმენისგან. ნინო ლომჯარია პროცესის მოწინააღმდეგეთა რიგებში აღმოჩნდა. სახალხო დამცველი კანდიდატურების მოსმენაზე უარს ამბობს. ლევან ფოჩხუა გვერდება. ოპოზიცია საკუთარ გადაწყვეტილებაში ერთსულოვანია, რომ მოსამართლეთა დანიშნვის პროცესი უნდა შეჩერდეს. ნაკლებად ჩანს მათ მოთხოვნაში თავად მოსამართლეების წუხილი, სადაც აუბრობენ, რომ სისტემისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება მოკლე დროში დაინიშნონ მოსამართლეები, რადგან საქმეების სიმრავლის გამო უკვე შესაძლებლობების ზღვარზე მუშაობენ. პარლამენტი მომავალი კვირიდან დაიწყებს კანდიდატურების განხილვას, თუმცა უკვე ვიცით, რომ ამ პროცესში მონაწილეობას ომბუდსმენი არ მიიღებს. მართალმა გუნდმა ნინო ლომჯარიას ამ ნაბიჯს პოლიტიკურად მოტივირებულიც კი უწოდა, თუმცა თავად ომბუდსმენის აპარატში სამომავლო ქმედება წარსული გამოცდილებით ახსნეს. ვიდრე 9 მოსამართლე უზენაეს სასამართლოში მოსამართლის მანდიას მოისხამს, წინ კანდიდატების განსახილველად გრძელი და რთული გზა. სასამართლომდე მისასვლელი გზა პარლამენტზე გადის. პროცესი უკვე მომავალი კვირიდან უნდა დაიწყოს, მაგრამ სახალხო დამცველი საკუთარი ვალდებულების შესრულებაზე უარს აცხადებს და ანონსებს, რომ კანდიდატების მოსმენის პროცესში მონაწილეობას არ მიიღებს. ნინო ლომჯარია ტელეგამერებთან არ გამოჩენილა, მაგრამ ომბუდსმენის პოზიცია მისმა მოადგილემ გაახმოვანა. ვალდებულება არ არსებობს არც პარლამენტის რეგლამენტში, არც საქართველოს სახალხო დამცველის შესახებ ორგანო კანონში და ბუნებრივია ასე არის მოკლებული ყოველგვარი განცხადება იმის შესახებ, რომ ჩვენ რაიმე ვალდებულება გვაქვს და ამ ვალდებულებას არ ვასრულებთ. იძირეული რეკომენდაციები, რომლებიც ჩვენ გვქონდა და რომელიც არ იქნა გათვალისწინებული, ასევე წინა პროცესის მხედველობაში მიღებით, ბუნებრივია მიგვაჩნია, რომ დღეს არსებული გამოწვევების გათვალისწინებით ამ ეტაპზე ასე არის მოკლებული ჩვენი მონაწილეობა. სანამ სახალხო დამცველი საკუთარ არგუმენტებს ამყარებს, მანამდე ლომჯარიას პოზიციაში ლოგიკას ეძებენ საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები. მოსამართლეები კანდიდატურების მოსმენა რომ უნდა შეჩერდეს, ამაში ოპოზიცია ერთიან პოზიციაზეა. მათი დიდი ნაწილი კი მონაწილეობას არც საპარლამენტო მოსმენებში მიიღებს. სიყალბეში მონაწილეობას არანაირი აზრი არ აქვს. სიყალბე თავისი კლანით უნდა დასრულდეს ამ ქვეყანაში. ხელისუფლების მიერ წარმართული მოსამართლეთა დანიშნვის პროცესი მიუხედავად ცალკეული მოსამართლეობის კანდიდატების პროფესიონალიზმისა იქნება მხოლოდ და მხოლოდ პოზიტიური გარდაქმნის იმიტაციის მცდელობა. ოპოზიციის თქმით, შარლ მიშელის დოკუმენტის ერთ-ერთი პუნქტი პირდაპირ ამბობს, პროცესი უნდა გაჩერდეს. არგუმენტად ასახელებენ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს სიღრმისეულ რეფორმას. მათი მტკიცებით მოსამართლეების დანიშნვის პროცესი მხოლოდ ამის შემდეგ უნდა დაიწყოს. წინააღმდეგ შემთხვევაში მათი მტკიცებით პროცესს საზოგადოების ნდობა არ ექნება. ხელისუფლებამ ეს განხილვა მხოლოდ თუნდაც იმის გამო უნდა შეწყვიტოს, რომ ჩვენი მეგობრები, ჩვენი ფასილიტატორები და მედიატორები და განსაკუთრებით ქალბატონი კელი დეგნანი მოგვიწოდებს, რომ ამ პროცესს ახლა არ გააჩნია ლეგიტიმაცია და ეს პროცესი შევაჩერდა. საერთაშორისო თანამეგობრობის წარმომადგენლები, რომლებიც იყვნენ მედიატორები ამ პროცესში, რომლებიც აბსოლუტად იგივე აზრს იარმენ როგორც ოპოზიცია. ამიტომ ამ შემთხვევაში ქართული ოცნება არის მარტო. თუმცა ასე არ ფიქრობენ მართველ გუნდში, რომლებიც ოპოზიციას ბრალს პროცესის პოლიტიზებაში ზდებენ. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ თავის დროზე სასამართლო სისტემაში განხორციელებული რეფორმები ვენეციის კომისიის სრული რეკომენდაციით განხორციელდა. სამართლებრივი ჩარჩოდან გადახვევას კი არც ახლა აპირებენ, მით უფრო მაშინ, როცა საქმე სასამართლოს რეპუტაციას ეხება. რეალურად სახალხო დამცველს აქვს ვალდებულება მონიტორინგი გაუწიოს ადამიანის უფლებების დაცვას ყველგან. მონიტორინგი უფლებებზე, ეს არის არა სახალხო დამცველის უფლება, არამედ ვალდებულება. მე ვფიქრობ, რომ სახალხო დამცველს ამის უფლება უბრალოდ არ აქვს, რომ ზურგი შეაქციოს ქვეყნისთვის ძალზედ მნიშვნელოვან პროცესში ჩართულობას. როგორც ჩანს, ამას აქვს გარკვეული პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მოტივაციით განპირობებული მიზეზები. ქვეყანას რომ სასამართლო სისტემის რეფორმა სჭირდება, ამაზე საქართველოში გერმანიის ელჩიც საუბრობს. ჰუბერტ კნირში აქცენტს პროცესის მიუკერძოებლობაზე აკეთებს. ამ რეფორმის მთავარი მიზანი არის ის, რომ მოსახლეობას ჰქონდეს ნდობა მოსამართლეებისადმი, ისევე როგორც სისტემისადმი. ყველაფერი ისე უნდა გაკეთდეს, რომ არცერთ მოქალაქეს არ დარჩეს მიკერძოებულობის განცდა. სასამართლო სისტემის ნეგატიური დამოკიდებულების მიმართ მოსამართლეება რამდენიმე დღის წინ სპეციალური განცხადება შეიმუშავეს და ყველა მხარეს შეურაცხმყოფელი განცხადებებისგან თავის შეკავებისკენ მოუწოდეს. მოსამართლეები მიიჩნევენ, რომ აუცილებელია დროულად მოხდეს პროცესის ბოლომდე მიყვანა, იმისთვის რომ თავად სასამართლო სისტემა არ დაზარალდეს. რაც შეეხება პროცესიდან ლომჯარიას გამოთიშვას, უარყოფით შედეგებს არ პროგნოზირებენ. აღნიშნული პროცესი
მიმდინარეობს აბსოლუტურად გამჭვირვალედ. უზენაეს სასამართლოში არსებული კრიზისული ვითარება, მაშინ როცა თითოეულ მოსამართლის წარმოებაში არის რამდენიმე ასეული საქმე, საქართველოს იუსტიციის უმაღლეს საბჭო აგრძელებს ამ პროცედურას იმისთვის, რომ დაძლეული იქნეს სწორედ საქმეთა სიმრავლის პრობლემა. ხვალ პარლამენტში სამუშაო ჯგუფი შეიკრიბება და შესაბამის განრიგს გაწერს. გასაუბრება კი მომავალი კვირიდან დაიწყება.